Sin ce, movis vini ხშე ede topali, შეთვითონ მოგეწონა თუ გაგერიგეს? გამერიგეს. Რაღი, გარიგებულის პირობაზე შვედი ერთიაც. ვიდი სინ ცე ვიდი. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქორწილი ნიუს. მე კი მისი წამყვანი გიორგი გაბუნია ვარ. მიხეილ სააკაშვილს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში ზდებენ ბრალს, რაზეც მიშას ერთგულმა რომან გოცირიძემ განაცხადა. რა გადატრიალება, კაცო? ასული იყო ადამიანი უბრალოდ თავისი სახლის სახურავზე და ანტენას ასწორებდა, კურიერი იწყებოდა და არიჭერს კარგად. გიგი უგულავამ განაცხადა. ძიმე საყურებელია ის, რაც კიევის ქუჩებში ხდებაო. რა უბედურება ეს, მოუწესრიგებელი პარკინგები, 3 საათი ვცდილობდი მანქანის დაყენებასო. ნიკამელიამ განაცხადა, რომ ჩვენ სააკაშვილის ამბავს ასე არ დავტოვებთ, ხვალიდან თბილისში დავიწყებთ манифестаციებსო და შემდეგ დაამატა: ჯერ დავიწყებთ რედისონის სახურავიდან, შემდეგ გადავალთ ბილტმორის შენობაზე, მაგრამ მან არ გავჩერდებით, შემდეგ წავალთ თაცმინდაზე და იქიდან. აქ შეაწყვეტინა მრჩეველმა მელიას საუბარი და გადაუჩურჩულა: ბატონო ნიკა, ჯობია ბილტმორთან დავამთავროთ. სადახლოზე მოქალაქეს არა დეკლარირებული 1000 ცალი ხის კარი უპოვეს. არა, თავიდან 1001 კარი იყო, მაგრამ პოლიციელები როგორც კი დაინახა, 1 კარი გააღო და გაიქცა. ლატვიის დედაქალაქში თბილისობა აღინიშნა. თვითონ რიგის მოქალაქეები მონაწილეობას არღებულობდნენ ამ ღონისძიებაში, მაგრამ სოფლებიდან ხალხი ჩამოვიდა, უფ, მოკლედ ძალიან ბევრი. ეს ერთი ამ სოფლელებს შენ ამოწყდი შენ? რა სიწევლები, გოგო? გაჩერდი სიძე. ვაგის ყოლის არ შეგეშიდეს, კაცო? რატო? ვერ მოდე.